გამარჯობა, მინდა მოკლე კომენტარი გავაკეთო. ვინ აკეთებს დღეს საქართველოში ევროპულ ღირებულებებთან აქცენტს და რატო არის საერთოდ შეცდომა, როდესაც არასწორი ადამიანები, არასწორი მიმართულებით აკეთებენ აქცენტებს, რა. სალომე ზურაბიშვილის პერსონა ყველა მიცით, ხო? ნუ არწყალი არ წვინო, არსად არ არის, სადაც შევეცი, იქვედევეცი. აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რა, ეს ხო ჩემი სიტყვა არა, ციტირებ. მოკლედ ქართული საზოგადოების და ქართველი ერის ბედის სალაპარაკო ამ შობლიური ენის არმცოდნე ქაჯის საქმე გახდა, ეს ხო ცალკე ტრაგედია, მაგრამ ბარიგა ლელა წურწუმია და ვიღაცა მამულიჩა დაუძახა მის ფეშენ ივენთზე, ამას ხო ივენთების გამართვა უყვარს და თანამედროვე ხელოვნების ნიმუშებთან პოზიორობა და ხო თურმე ლიტერატურულ საღამოებსაც აწყობს სალომე სასახლეში, უნახავ მარანახა რა. მოკლედ აჩვენეს როგორ წაიკუზა ლელა და თავისი დაჩხვეტილი თითებით მოაწერა ხელი, რომ ქართველი ერისბედი ევროპაშია. მერე ნარკომანი მამულიჩა, ბარიგა ტიპი, რომელიც დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციის გამო იყო დაკავებული და ჯერ თვითონ თვითმოხმარებისთვის შეუცვალეს მუხლი და მერე ვაფშემ გამოუშვეს გარეთ. ამ დროს ხალხი 12 წლიან, 20 წლიან და ზოგი 60 მუხზეზის ნარკორეალიზაციისთვის საქართველოში. როგორი მაგარი კანონი გვაქვს, მაგარი შერჩევით. არ ვიცი, ახლა კოცები რითი დააინტრიგა მე ამბოზიშვილმა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტი ფაქტია რა. და მერე ნუ ახლა გასაგებია, რომ ნარკომანი ხარ, რეალიზატორი ხარ, დედამოტყნული ხარ, 1000 უბედური ხარ, მაგრამ ასეთი ადამიანის ხელით რო ხდება ევროპული ღირებულებების წამოწევა წინ? ევროპული კი ნებისმიერი ღირებულებების იყოს. რა შეხედულება უნდა ქონდეს საზოგადოებას ამაზე? რა მაგალითის მიმცემი უნდა იყოს ასეთი ადამიანები საზოგადო ინტერესისთვის და საზოგადო ცხოვრებისთვის და ნუ რავი ყველაფრისთვის რა. ესე იგი რა ხდება, იცი, რაც უფრო დიდი დონის ბოზი ხარ, რაც უფრო დიდი დონის ჩათლახი ხარ, ინტრიგანი ხარ, რაც უფრო დიდი დონის ნარკობარი გახარ და საზოგადოების დამანგრეველი ხარ, უფრო მაგარი მიღებული ტიპი ხარ რა. ეს არის ის რეალობა, რასაც ქართველი კაცი და ქართველი ერი დღეს ვერ გაექცევა. თუ გინდა ქვეყნის სათავეებთან კონდეს ხელი, უნდა იყო მოღალატე, აუცილებლად მოღალატე. თუ გინდა გახდე პრეზიდენტი, უნდა იყო ქართველი ერის მტერი, ენის არმცოდნე და ასე შემდეგ. თუ გინდა მოხვიდე პრემიერ-მინისტრად, უნდა იყო ვიღაცა მილიარდელის ტაკოში მაცხოვრებელი. თუ გინდა დაიპყრო ქართული საზოგადოება, გაყიდო მისი ქონება და მისი ოქრო და მისი წიაღისეული, აუცილებლად უნდა იყო გამომყენებელი, მომტყუებელი. რას ვამბობ, არასწორს რა, ასე არ არის. ივანიშვილი ასეთი არ არის, სააკაშვილი ასეთი არისო? მე ვერაფერს ვერ გეტყვით. მე შემიძლია აქედან ახლა სადაც ვცხოვრობ და შეხოთაშორის ჩემი აქ ყოფნა და ჩემი ბედი, ჩემი ნები დარგადამიწყვეტია რა. აი ასეთმა სიმართლის ლაპარაკმა მომიყვანა აქამდე. და როყარ ყოფილიყო ჩემთან, ჩემი ღმერთი, ჩემი სინდისის ღმერთი, მე ახლა ზოგი ჯაღმაიძესთანაც უყურებს ღმერთს, მე ღმერთს უყურებ ადამიანის გულებში და სინდისში რა. ალბათ მე ცოცხალიც ვერ ვიქნებოდი იმდენი მახე დამიგეს ამ ნაბიჭურებმა რა, ნაცებმა და ქოცებმა ერთად და მაგათმა კოლაბორაციონისტებმა. არა ინება უფალმა და ვარ ახლა აქტებ ლაპარაკობ სიმართლეს. ევროპული ღირებულების არც ზურაბიშვილს, არც ბარიგა მამულიჩას, არც რუსეთში გამოზდილ ივანიშვილს და არც ხვათაშორის მის რა ვიცი რა მუტანტ შვილებს, რომლებიც მისი ფულის გადამკიდე სადაც ხოვრობ და ამყოფა ღმერთმა იცის და სად არიან ახლა? და ისინი გომელაურის ბოზან დარაქალიშვილი როა, კიდე და კიდე ბევრი მაგნაირები, კაცო, მაგას რა ჩამოთვლის, მაგას რა. ამათ არაფერი არ ცხიათ. ერთი საათით რო იცხოვროს ევროპულმა სახელმწიფოებმა, მაგალითად საფრანგეთმა რა,
აი მორალით რა რითიც ახლა საქართველოს სახელმწიფოებრიობა არის და მაგის ხელისუფლება ცხოვრობს ხალხო. ერთი საათით ასეთ მოვლენებს არ მოითმენს არცერთი თავმოყარე ევროპული საზოგადოება. არა სახელმწიფოს დონის, არამედ ხუტორის სადმე მიგდებული თისიკეთ რო არიან რა. ისეთი რაღაცები რა ჩვენთან ხდება, იქ რომ მოხდეს, აქ ანუ რაღაცა პროვონსში. მე გეუბნებით რო დედაქალაქიდან ჩავა ხალხი, დადგება იმ პროვინციის გვერდზე და დედასუტირებს იმ ხუტორის ოლქის მართველობას. იყო და რა იყო მონაგონი იქნება. აი ეს არის ევროპული ცივილიზაციის შეგნების გვერდით დგომის და დეცენტრალიზაციის, მაგრამ მიუხედავად ამისა ერთი კომპლენტაციის საზოგადოება. ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან ხდება ასეთი რაღაცები, ოღონდ ჩვენი ქვეყნიდან გავიქცეთ, ოღონდ სხვის ტრაქში ამოყოთ თავი, ოღონდ საკუთარი დავივიწყოთ და მზად ვართ სხვებად გადავიქცეთ. და აი ესეთმა მიდგომებმა მიგვიყვანა ჩვენ იქამდე, სადამდეც მიგვიყვანა. აი ამის თქმა მინდა მე. და აგერ ბოლოში გავაკეთებ ძალიან მოკლე განცხადებას იმ ადამიანებისთვის, რომლებიც აქ პატარ-პატარა ხმას უწევენ რა სოციალურ ქსელებში, რომ გამოყოფენ თავებს თავისი ოფშიჟიტიებიდან რა. ზოგი რო ძლივს დგას იმაში, რომ მცხვენია, მაგის დედავატირი რო უყურებს ზოგს, რომ ნუ ჩემი ქვეყნიდან არის რა, გულახდილად გეუბნებ და ყველაზე მე არ ვლაპარაკობ ამას და ამას სწორი გაგება უნდა რა. ნარკოტიკის მოხმარებასაც აქ, რა ვიცი, ეთყობა ზღვარი. აი ამათი უზღრო დედაშევეცი, ბარეორი, ბარეორზე ვლაპარაკობ. მე ფეხზე რო ვერ დგება, ბიჭო. ადამიანის სახელს რო შეგაძულებს. უკანასკნელი ადამიანი იმას არ ქვია, ესენი რო კადრულობენ აქ. ასეთებს მე ხმას არც საქართველოში არ ვცემდი და არც აქ მივიჩნევ იმის ღირსად, მაგათთან რაიმე დონის ურთიერთობა გამოხატა და გამომიძვრებიან აქ ინტერნეტში და შეგულიანებული იმიდან თავს რო გამოყოფენ ოფშიჟიტიებიდან, ზოგი ყლეკალა და ზოგი ყლეკაცა. და შენის არა ხარ გამარჯობას რო არ გვემონ, შენი დედაშევეცი დაიმსახურე რო გითხრა. ჯერ ერთი უნდა გიცნობდე, რავალდებული ვარ, გიცნობდე. ქართველი ერის ბედის წუხილი, ვისაც აწუხებს, ძალიან კარგად ვიცნობ მე. მე არ მომდივარ შემთხვევითი იმიდან, რა ქვია. მე მომდივარ პოლიტიკური პროცესებიდან. და ვიცი ვინ რა დროს იღებდა ხმას და რისი გულისთვის იღებდა. წადი ბიძია, იცხოვრე შენ ჭაობში, სადაც ახარ. და ქართველებს და საზოგადოებას, ქართველებს და ქართველ ერს ნუღარეხები რა. ურთიერთობები მომინდომეს აქ და წადით თქვენ სოციუმში, სადაც ყიდულობთ იმ დედამოტყნულ წამალს და სადაც იკეთებთ ვენაში, აიქ დასახლდით. და გაიხადეთ ღმერთად. არა ადამიანური ცხოვრების წესი ხო ღებულობთ სიამოვნებას იმითი რითიც იღებთ. დაიცხოვრეთ მაგ. მე ველაპარაკები იმ კონკრეტულ საზოგადოებას, რომლის ეგრეთ წოდებული ოჯახის წევრებიც გახწნილები არიან და ჩატრეულები ამ ბიზნესში. ველაპარაკები იმ ჭყალებში, სოციუმს, თქვა რა საზოგადოება და სოციუმ უნდა უძახო ამ ყლეკარებს და ყლეკაცებს, რომლებსაც მე პრეტენზიები უჩნდებათ, რაღაცა ილაპარაკონ სუსის დავალებით აქ. ყველას გიცნობთ აბსოლუტურად ვინ რა უკანალით გამკუებელი ხართ და ზუსტად მაგითო არ გესალმები თქვენ დედაშევეცი რა. აი ეს მე გადაიკიდებ, გადმოიკიდებ, ასე მიდიხარ, ისე მოდიხარ, სადაც მივდივარ და სადაც მოვდივარ მე ძალიან კარგად ვიცი. მთელი უბედურება ის არის, მთელი უბედურება ის არის, რომ ჩათრეულები ასეთ სიგახრწნილეში ჩემი ერის მიმართ ძალიან ცუდ შთაბეჭდილებას ქმნით ყველგან. რაღაცა საქართველოსგან გადმოგდებული 50 ევროს გულისთვის, რომლისთვისაც მზათა ხართ ყველაფერი იკისროთ და შეასრულოთ. იმისთვის რომ მე დღის ბოლოს სიამოვნება მიიღოთ და თხრობა მიიღოთ ნარკოტიკული. ყველას ვიცნობ ასეც ვინც არის. და სურვილი არ მაქვს ვინმე ელემენტარული გზაზე როგორც ვასილის კოიზე დამიხვდეს, თორე ისე გავჭყალ გავსრეს ვითომს არაფერი, როგორც ტანკი ჩვეულებრივ ყვას გადაულის. მოუტყნავ დედის ტრაქს. არ მაქვს ამის სურვილი, იმიტომ რომ თავს ვიკავებ. მე მივიჩნევ რომ მიუხედავად იმისა, დაპირისპირებების ადგილი არ უნდა იყოს ქართველებს შორის, რა სორტის და რა ჯიშის არ უნდა იყოს, მაგრამ ხანდახან გამოტყნაურდებიან ესეთი უშიშროების ნაბოზურები, რომლებსაც უნდა ჩაუკაკუნო თავში და ჩამკაკუნებელი ვარ.
პირდაპირ რეისი დავაჯენ იქ საიდანაც წამოვიდა. საქართველოს მოსახლეობას ემიგრაციაში პატრონი არ აყავს. საქართველოს ეგრეთ წოდებული სათვისტომოს, რომლის საფრანგეთში ეგრე მაგალითად ავიღოთ, რომლის მამამთავარი არის სალომე ზურაბიშვილის ძმა, არგრანაირი შეხება ქართველი ერის გაჭირვებასთან, უბედურებასთან და პრობლემებთან არ გააჩნია. ეს არის საკუთარი დის მსგავსი როჟა, რომელიც ფოი-ფოი საზოგადოებაში ტრიალებს. და ქართველი კაცი დღეს უცხოეთში არის ორად გაყოფილი. სამწუხაროდ რო ასეთია, საბუთიანი და უსაბუთო. და ისეთი უბედურება არის გაჩენილი ჩვენ ორ შორის, იმხელა უფსკულია, რომ ქართველები ერთმანეთს უყურებენ ზუსტად აი ამ ნიშნით. აღიარებული ხარ თუ არა შენ უცხოეთში, რომ შენთან ურთიერთობა იქონიოს და მე კიდე არ მინდა ჩავიზირო იქ რა უბედურებები ხდება. და არ მინდა იმაზე ვილაპარაკო, რომ ქართველი ჩამოყავს აქ იმის გულისთვის 100 და 200 ევრო მოპაროს ჩაიდოს ჯიბეში. და შემდეგ მზადარი რომ უბედურებისთვის გაიმეტოს. მაგრამ ამაზე სალაპარაკო არის. აი ესეთი ადამიანებს, ასეთ ადამიანებს, ჭყალებში ესეთ ქართველებს, მთელი არის და მთელი საზოგადოება უნდა იცნობდეს. ტრაფიკინგი რა არის? ტრაფიკინგზე უარესია ეს. აი ამის თქმა მინდა მე. და რადგან მე ამაზე არ ვლაპარაკობ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ესეთი პრობლემები არ არსებობს. ესეთი პრობლემები არსებობს. და ძალიან მძიმე პრობლემები არსებობს. რატო? იმიტომ რომ საქართველოში საზოგადოება არ არის არც ერთ დონეზე. გახრწნილი და გათახსირებული მეფობს ადვილად შექსპირის სონა 76 სონეტის არ იყოს. ზუსტად ისე მიდის ყველაფერი რა. რადგან უვიცი და რეგვენი მეფობს ადვილად. აი, ეგეთი მომენტია რა. ახლა დადეკით მაგ, ვისაც პრეტენზია გაქვს სიმართლის თქმაზე და ზოგადად სიმართლის საუბარზე და გამოეკანეთ და არ დაგავიწყდეთ აუცილებლად, რომ სანამ გამოეკანებით მოისხათ უკან სალომე ზურაბიშვილი, აუცილებლად კალაძე და ამპლიტუდა გააკეთოთ სადაც გინდა და აგერ დამახტეთ პირდაპირ რა, თქვენი დედა მოვტყან. ვინც ქართველი კაცის გაუბედურებაზე მუშაობთ, ვინც ქართველი კაცის წახდომაზე მუშაობთ, ვინც ქართული სულის გადაგوارებაზე მუშაობთ და ჩვენი ერის იდენტობის შეცვლაზე მუშაობთ, თქვენ არც ერთი სიტყვით, არც ერთი საქმით, არც ერთი ქმედებით დასანდობები არ ახართ. არ ახართ არც ქვეყანაში, არც ემიგრაციაში. მაგრამ სამწუხაროდ არიძებნება ადამიანი, ვინც თავზე აიღებს იმას, რომ დედა გიტიროთ, ყველა გასვარეთ. ან გააქციეთ, ან დაიჭირეთ, ან გააუბედურეთ. აი ამიტომ წყდება მე გული. ამიტომ ტკივა გული, რომ თუ ვინმეს დაინახავთ, თუ ვინმე შეხედავთ იმდაის, რომ ელემენტარული რამის პოტენციალი აქვს, აუცილებლად სპობთ და აუცილებლად ანადგურებთ. თქვენ აკეთებთ ამას, სხვა არავინ არ აკეთებს. ამას ჩადიხართ პირადად თქვენ. თქვენ ახართ ამის შემოქმედები და ავტორები. ეს ნაბიჭვარი უშიშროება და ეს ნაბიჭვარი ხელისუფლება, რომელიც არ ცდილობს, რომ თვით კონკურენტიანი გარემო შექმნას, რომ ვინმე დაუშვას იმ სფეროში ისეთი, რომელიც გააჯანსაღებს ოპონირების პროცესს, პოლიტიკურ პროცესს გააჯანსაღებს და იკრიბებიან ეს კოლექტიური ნაბოზრები, გირჩები, მირჩები, სირჩები, იაგოხვიჩიები, ვიღაცა ნაბიჭვარი, სიმონ ჯერ რომ შეხედავ მორდაზე სამ პირდაპირ დახვრეტას მიუჯი კაცი, ჯაფარიძეები და ესეთი ქინძები. და თვითონ ამათ ნოვაციური გეგმები აწუხებთ და ევროპა ნახეს ნამეტანი და ევროპა ამათი მომავალი. ერთი საათი რომ მოიყვანო კიდევ ვიმეორებ, ევროპის ნებისმიერი წარმატებული ქვეყნის მართლობაში თუნდაც სოპელი იყოს, დედას მოუტყნავს ამათ ევროპული საზოგადოება თავიანთი საქციელების გამო, თავიანთი კლეპოპულიზმის გამო, თავიანთი მოღალატეობრივი ქმედების გამო და ანტისახელმწიფოებრივი და ანტისაზოგადოებრივი ქმედების გამო. აი ეს მინდოდა მეთქვა. და მოგიტყანთ ყველას დედისტრაკი, გაგინებთ ბიჭო, როგორ შეიძლება ხა თქვენ დავდგეთ ეს ლამაზი სიტყვებით გელაბარაკოთ? თქვენ არ შეიძლება, ეს აკრძალულია ნებისმიერი ჰუმანური მიდგომები. იქამდე ქრისტემ რა თქვა, იცი, ღორებსო მარგალიტებს უნდა უყრით.
როგორ შეიძლება ახლა მე აქედან კალაძეებს, ზურაბიშვილებს, ივანიშვილებს, ღარიბაშვილებს და ამ სორტს, გირჩი მირჩის მირჩის ველაპარაკო თქვენო მაღალ აღმატებულება, ქალბატონო სალომე, ბატონო ლევან, ბატონო გურამ, ბატონო ჯუმბერ, ბატონო ბიძინა, ასე როგორ უნდა ელაპარაკო, როცა შენი ქვეყნის აშკარა მოღალატია ეს დედამოწმული. ერს როგორ შეიძლება მისი სახელი არ დაარქვა? ღორს როგორ შეიძლება მარგალიტი დაუყარო? გმადლობთ.